მოზარდზე ოჯახური ძალადობის შესაძლო შემთხვევა რუსთავში 15 წლის გოგონამ სკოლის დირექტორს დახმარების თხოვნით მიმართა. დირექტორმა სკოლაში პრევენციის მიზნით საპატრულო პოლიცია გამოიძახა. საქმეზე გამოძიება დაიწყო შინაგან საქმეთა სამინისტრომ. ჩვენ სიუჟეტში ნახეთ, რა სწერდა მოსწავლე სკოლის დირექტორს და რა ვისი მხრიდან ხორციელდებოდა შესაძლო ძალადობა არას ლუწოვნის მიმართ. მარიამ ბაზალი და გიორგი მოსიაშვილი მუშაობდნენ თემაზე. ოჯახური ძალადობა თუ მოზარდის გადამეტებული შეფასება. მე-18 საჯარო სკოლასთან საპატრულო პოლიციის ეკიპაჟი რამდენიმე საათის განმავლობაში იყო მობილიზებული. პოლიცია სკოლის დირექტორმა პრევენციის მიზნით მას შემდეგ გამოიძახა, რაც ამავე სკოლის მოსწავლემ მასზე განხორციელებული შესაძლო ოჯახური ძალადობის შესახებ დირექტორს წერილი მისწერა. დირექტორი TV4-თან საუბარში ყვება, რომ 15 წლის მოზარდი დეიდის მხრიდან ფიზიკურ და მორალურ ძალადობაზე წერდა და ამტკიცებდა, რომ დეიდა მას ოჯახურ საქმეებში ჩართვას აიძულებდა. მისივე ინფორმაციით მოზარდი 4 დედმამიშვილთან ერთად ცხოვრობს და მათ მეურვეობას დეიდა უწევს. დეიდა მცემს, სახლიდან არ მიშვებს, სახლის დაალაგებას მაიძულებს და ძალიან გთხოვთ ამ წერილში მომართავს მე რომ დავეხმარო ბავშვს რომ მოხდეს ბავშვთა სახლში. რა შემდეგ ვესაუბრე მის უახლოეს მეგობარს პარალელური კლასიდან და მეგობართანაც ჰქონდა მონაყოლი რომ თქვა დეიდა ფიზიკურად შეხებია, აიძულებს სახლის დაალაგებას, არ უშვებს, ანუ უფლებებს უზღუდავს. ქრონიკის გადამღებმა ჯგუფმა მოზარდის მიერ გაჟღერებულ ინფორმაციასთან დაკავშირებით არასრულწლოვნის დეიდას მიმართა. ბავშვის მეურვემ სატელევიზიო კომენტარზე კატეგორიული უარი განაცხადა, თუმცა სატელეფონო საუბარში მოზარდის მიმართ ყოველგვარი ძალადობის ფაქტი უარყო. არა, ძალადობა და რამე ისეთი მსგავსი არ ყოფილა. მაშინ რატო წაიყვანა, როგორც ვიცით, შემოკავებელი ორდერი უნდა გამოიცეს თქვენზე. რა მტკიცებულება არსებობს? არ არსებობს. შესაძლო ძალადობის ფაქტზე კომენტარისგან თავს იკავებენ და ინფორმაციას არ ფლობენ მეზობლები. მათი თქმით, ისინი ოჯახს სათანადოდ არ იცნობენ. განსხვავებული პოზიცია აქვს ოჯახის გვერდით მცხოვრებ მეზობელს, რომელიც ჩვენს ობიექტივთან ყვება, რომ დეიდა ბავშვებს მეზობლებთან აქტიური კომუნიკაციის საშუალებას არ აძლევს. ძალიან კარგი ბავშვები. ხომ არ დაუჩებლიათ ბავშვს? არ ვლაპარაკ. მეზობლებში არ უშვებს, ზამთარში რომ მოდიან, მეწოდებიან, ზღვასეთ განან, შემოვიყვან თუ მოასწრეს, ცემარასდება. არც წირილი გამიგია ბავშვებისგან მაგითი, არც ჩივილი. ისეთი ურთიერთობა არ გვაქვს ახლა, რომ ხშირი და რაღაცა გამარჯობა გაგიმარჯოს ქუჩაში და არაფერი არ გამიგია ნამდვილად. ბავშვები კი ვხედავ ხოლმე გარეთ, მაგრამ ახლა სულ ხშირად არა, მაგრამ რა ვიცი, ხა საქმეზე თუ გადიგამოდიან. ძალადობა და რამე ნამდვილად არ გამიგია. შესაძლო ძალადობის ფაქტთან დაკავშირებით ჩართულია სოციალური სამსახური. შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 126 პრიმა მუხლით დაიწყო, რაც ოჯახში ძალადობას გულისხმობს. სოციალური სამსახურის ინფორმაციით, ვიდრე უწყება გამოძიებას არ დაასრულებს მოზარდი, შესაბამისი სამსახურების ზედამხედველობის ქვეშ დარჩება.